37 პირდაპირ ეთერში ბრუნდება მხატვრულ დოკუმენტური ფილმი ჰეროკრატია და 9 წელი ფილმსა და რეალობაში რავითარებაში მიმდინარეობდა ფილმის გადაღება, როგორ დაიწერა მუსიკა სპეციალურად ფილმისთვის და როგორ გადმოიტანა ფილმში მთავარი როლის შემსრულებელმა რეალური გმირის ისტორია. ფილმის მუსიკის ავტორი ჯონი ასიტაშვილი და მსახიობი ლუკა თარხანმოურავი უპასუხებს 20-30 შეკითხვებს. ბატონებო, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო და ხართ ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. ბატონო ჯონი, თქვენთვის ადამიანისთვის, რომელმაც საკუთარ თავზე გამოსცა და ძალიან ბევრი რამ, ის რაც ხდებოდა 9 წლის განმავლობაში და კიდევ დეტალები, რომლის გამხელასაც მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ისურვებთ ჩვენი მაყურებლისთვის. საინტერესოა თქვენთვის რასაც ახავს ფილმი ჰეროკრატი. იცით, ეს ფილმი ყველასთვის ასოცირდება ძალადობასთან და ესეც იწყება პირველი ორი სერია. არის გდანის ციხეზე, ნუ ყველას მოიხსენება გდანის ციხე, რას წარმოადგენდა ზოგადად იმ წლებში. პირველ რიგში ეს არის ძალადობა, გარკვეული რეჟიმის მიერ დამყარებული ძალადობა. სხვა ალბათ არაფერი. თქვენ გეკუთვნით ფილმის მუსიკა. საინტერესოა, როგორ შეიქმნა ეს მუსიკა, ანუ ამ შეკითხვას გისვამთ იქიდან გამომდინარე, რომ ეს ყველაფერი ნაწილობრივ თქვენ, როგორც ვიცით, ჟურნალისტებმა გამოსცადეთ საკუთარ თავზე. იყო აი ამ ემოციების, ამ განცდების, რაც უკვე განცდილი ჰქონდათ, აი ამის გათვალისწინებით ამ მუსიკის შექმნა, მარტივი თუ იყო პირიქით გაცილებით რთული? თვითონ გადაღების პროცესში იყო ძალიან დიდი სამზადისი, რომ მაქსიმალურად შექმნილიყო ის გარემო, რაც ხდებოდა გდანის ციხეში. ეს მოიხსენება ძალიან რთულია ამის გადაღება, ვინაიდან თუნდაც იმ მსახიობებისთვის, ვინც უნდა განასახიერონ ის როლები, რომლებიც არის რაღაც მათთვის მიუღებელი პიროვნულად და აბსოლუტურად მიუღებელ ფასეულობებზე დამყარებული პიროვნების მიერ ჩადენილი რაღაც აუტანელი სისასტიკი არის, ამაში და მომზადება. ამისთვის ძალიან დიდი ხანი მიდიოდა მუშაობა, მეც ვიყავი ამ პროცესში ჩართული. და თვითონ თქვენ მოგეხსენეთ. დიდი ხნის განმავლობაში იწერებოდა ეს მუსიკა, თუ მარტივი იყო თქვენთვის? დაახლოებით 8 თვეა, რაც მე ამ პროექტზე მუშაობ და ამ განწყობას ვიქნედით, სწორედ ამის თქმა მინდოდა, რომ ამ განწყობას ვიქნედით ყველა, ვინც ამ პროექტზე მუშაობდა, რომ ეს ყოფილიყო მაქსიმალურად ობიექტურად და რეალისტურად ნაჩვენები. გასაგებია, ლუკა, საინტერესოა თქვენი პოზიცია, როგორ მიმდინარეობდა შეფასება, თუ შეიძლება ასე თქვას, გახსენება იმ ყველაფრის, როგორ მიმდინარეობდა ამ ფილმზე მუშაობა და რამდენადაც ჩვენთვის არის ცნობილი. თქვენ განასახიერებთ კონკრეტულ ადამიანს, კონკრეტულ ეპიზოდს, კონკრეტულ ისტორიას, რომელიც გადმოეცით თქვენ, როგორ მოხდა ამ როლის მორგება? რამდენად ჩემი პერსონაჟი არის? თუ პირიქით. ჩემი პერსონაჟი არის აღებული ალექსანდრე ახალკაცის რომანის მიხედვით არის დაწერილი, გამოცდა ხელბორკილებით. ეს ყველაფერი, რასაც ნახავთ უკვე მეორე სერია, უფრო მძაფრი იქნება, შესაძ ნახავთ როგორი. ეს ყველაფერი გადახდა უშუალოდ ამ ადამიანს და გაუმართლა, რომ საერთოდ გადარჩა და მოახერხა ამ ნაწერების, რომელიც ციხეში დაწერა, სახალხოდ გამოტანა და იმ ნაწერების შენარჩუნება. ზოგადად გადაღება საკმაოდ მძიმე იყო, იმიტომ რომ პირველ რიგში ვიღებდით მატროსოვის ციხეში, უშუალოდ ციხეში და ძალიან მძიმე აურაა იქ საერთოდ, თუნდაც მკარების გაღების ჭრაჭუნი, ყველაფერი რაც ფილმშიც ისმის, ეს სამის განცდა იქ. აი, ადგილი არ არის, სადაც შეიძლება დაჯდე, დამშვიდე რაღაცა და ეს გვეხმარებოდა იმაში, რომ გვეგრძნო ის რაღაც დონეზე მაინც მივსულიყავით იმ გრადუსთან, რაც განიცადეს ამ ადამიანებმა. და ასევე ძალიან დიდი ხელშეწყობა იყო ბატონი გოგა ხაინდრავას მხრიდან, იმიტომ რომ საათობით და ეს უშუალოდ გადასაღებ მოედანზე და მანამდე დღეები მუშაობდა მსახიობებზე, თუნდაც მასიური სცენის მსახიობებთანაც ძალიან დიდი დრო გაატარა კადრების ჩვენებით, იმ მაქსიმალური დატვირთვა რო შეექმნა მათთვის, სად იყვნენ და რა უნდა გაეკეთებინათ. და კიდევ ერთ-ერთი ყველაზე დიდი სტიმული პირადად ჩემთვის იყო ის, რომ ეს არ არის პროექტი, სადაც მე უნდა მისია მონა ჩემი თამაშის პროცესით რაღაცა შემოქმედებითი წვით. ეს იყო პროექტი, სადაც მე მქონდა პასუხისგებლობა იმ 360 ადამიანის მიმართ, რომლებმაც ეს ყველაფერი განიცადეს და რომლებსაც ალბათ არ მიეცა ამ 360 ადამიანს იმის საშუალება, რომ ეთქვა რა, როგორ ტკივაც და როგორ განიცადეს ეს ყველაფერი. და მე მქონდა ამის პასუხისგებლობა, ესე დამეკისრა, რომ
მეჩვენებინა ის ტკივილი, რაც მათ იგრძნეს და რო ეს მეორე დაღალ უნდა. ვინ არის ეს 360 ადამიანი? ანუ გულის პატიმრებს გულისხმობს. ზოგადად ადამიანებს ვის გამო 360,000 ადამიანი ვის გამოიარა ეს. რამდენი პატიმრის მე როგორც ვიცი ყოველ შემთხვევაში გარკვეული ნაწილის ჩვენებას არ დავარქმევ, მონაყოლს ეფუძნება ეს. როგორც ვიცი რამდენიმე 1000 ადამიანის ჩვენებიდან. ქონდათ მათთან უშუალო შეხება? მე მქონდა უშუალო შეხება ჩემს პერსონაჟთან. ქვენ თუ მოგისმენიათ მათი ისტორია? მე უშუალო ჩემ პერსონაჟთან და კიდევ ერთ არ დავასახელებ, მაგრამ სრული პატიმართან, ვინც ასე ვთქვათ, გვეხმარებოდა და ასევე იყვნენ ადამიანები, ვინც ეს გამოიარეს, ვინც გვიხსნიდნენ იქ სიტუაციაში, რა ხდებოდა, როგორ და უფრო მაქსიმალურად ახლოს ყოფილიყო რეალობასთან მიტანილი ეს ყველაფერი. იმიტომ რომ თვითონ ვინც თამაშობს ამ პროექტში, ძალიან ბევრს თვითონ გამოვლილი აქვს ეს ყველაფერი. ჯონი, საინტერესოა, რა მოლოდინი გაქვთ? ანუ როგორ ფიქრობთ, როგორ მიიღებს ამას მაყურებელი? ამას იმის გათვალისწინებით გეკითხებით, რომ ძალიან ბევრი განცხადებები, იგივე პოლიტიკური შინაარსის განცხადებები გაკეთდა. მოლოდინი იყო ძალიან დიდი საზოგადოების მხრიდან ამ ფილმის მიმართ. თქვენ რას ფიქრობთ? ანუ რა მოხდება საზოგადოებაში ამ ფილმით? ისიც მე ფიქრობ, რომ აუცილებელია ამ ყველაფრის ჩვენება. სხვა გზით, ანუ მე არ წარმომიდგენია, როგორ შეიძლება იმ ადამიანებმა, იმ უბრალოდ გეტყვით, იმ ადამიანებმა, რომელმაც ეს გამოიარეს, მათ ოჯახის წევრებმა, ვთქვათ, ეს ყველაფერი ამ ყველაფრისგან განთავისუფლდნენ. მე არ წარმომიდგენია სხვა გზით, როგორ შეიძლება, თუ არ ამის ჩვენებით. ფიქრობთ, რომ ამ ფილმის ჩვენება, ამ ფაქტების იმის ჩვენება, გასაჯაროება კიდევ ერთხელ ასე ვთქვით, რაც ხდებოდა, გათავისუფლებს ამ ოჯახებს? კი, ეს იქნება ერთგვარი რეაბილიტაცია. რეაბილიტაცია. კი. ფიქრობთ, რომ იქნება ერთგვარი რეაბილიტაცია? გასაგებია. ბატონო ლუკა, თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში ინტერვიუ უნდა გავიხსენოთ, თქვენი თქვით, რომ ძალიან დიდი აჟიოტაჟი უცხოდა ფილმს, უნდა გადაღებულიყო თუ არა ეს ფილმი, უნდა ნახოს თუ არა მაყურებელმა, თუნდაც მხატვრული ფილმის სახით ის, რაც ხდებოდა 9 წლის განმავლობაში. გავიმეორე და მინა კიდე ერთხელ გავიმეორე ცოტა უფრო ფართ პუბლიკასთან ერთი ჩემი კითხვა მიმართვა იმ ადამიანებს, ვინც ამბობს, რომ ეს პროექტი ეძღვნება მხოლოდ პოლიტიკურ პროპაგანდას და წინა საარჩევნო კამპანიას. რატო არ ახსოვდათ პროპაგანდა და კამპანია მაშინ, როდესაც ენდი გარსი ითამაშა მიხეილ სააკაშვილი და 2011 წელს გამოვიდა პროექტი, სადაც 20 მილიონი სახელმწიფო ბიუჯეტიდან იყო დაფინანსებული და რატო ითვლება მაშინ ჩვენი პროექტი ამდენად ცუდია, რომ პოლიტიკური პროპაგანდაა? რატომ უნდა უყუროს? იმიტომ რომ ეს ალბათ უნდა ვკითხოთ მათ, ვინც ამ ტიპის განცხადებებს აკეთებს. რატომ უნდა უყუროს მაყურებელმა საზოგადოებამ, რატომ უნდა გააჩეროს თქვა დღეს 23 საათსა და 30 წუთზე სწორედ GDS-ზე და უყუროს ეროკრატიას? იმიტომ რომ ეს არ არის რაღაცა მხატვრული ფილმი, რომელსაც ესე დაჯდები უყურებ, ეს არის ისტორიული დოკუმენტი, რომელიც ჩვენ საზოგადოებას უნდა ახსოვდეს და უნდა ტკიოდეს, იმიტომ რომ ამის თუ არ ვისწავლეთ ამ შეცდომაზე და თუ არ გვახსოვდა ეს, თუ არ დაგვამახსოვდა ეს შეცდომა, დიდი შანსია რომ მეორეჯერაც გავიმეოროთ, იმიტომ რომ ის ადამიანები, რომლებიც ამ საშინებებს ჩადიოდნენ, დღესაც თავისუფლები არიან და დღესაც რაღაც ამბიციები გააჩნიათ თავის ცხოვრებაში და რაღაცა ყვირიან და გამოსვლებით, რომ აი ჩვენ ესეთი, ეს არის მონტაჟი, ანუ როდესაც 400,000 ადამიანი ამბობს, ცოტა სასაცილო ამაზე, რომ მონტაჟი თქვა და უბრალოდ უნდა ახსოვდეს ხალხს, რა გამოვიარეთ და არა მარტო ხალხს, მომავალ თაობას, რომელმაც სააკაშვილის თაობას ვეძახი რაღაც მათ ნაწილს, რომლებმაც ვერ გაიაზრეს ის, რაც მოხდა საქართველოში. და ეს პროექტი ალბათ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ხელ შეუწყობს მათაც და კიდე მათ შემდეგ თაობებსაც, რომ უბრალოდ გვახსოვდეს რაღაცა. ალბათ ვერ გაიაზრეს ის, რაც მოხდა საქართველოში. ერთი პირველი შეკითხვა, არსებობს რეალურად ადამიანები, არსებობენ ადამიანები, რომლებმაც ვერ მოახერხეს გააზრება? და მეორე, რა მოხდა საქართველოში? მე ის, რომ ვიყავით საშინელ დიქტატურულ რეჟიმში. მე ძალიან კარგად მახსოვს განსაკუთრებით ბოლო პერიოდი, როდესაც ალბათ შეშინებული დავდიოდი საღამოს ქუჩაში, იმიტომ რომ უცებ ვიღაცა შეიძლება ჩემი რაღაც ტანსაცმელი არ მოწონებოდა, რა ვიცი, რაღაც მიზეზი ყოველთვის არსებობდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩემს ირგვლივ ადამიანი ისეთი სასაცილო მიზეზის გამო დაიჭირეს, არც ვიტყვი ხა. და ის ხდებოდა, რომ ვიყავი დიქტატურული რეჟიმის ქვეშ, რომელიც უბრალოდ არ უნდა განმეორდეს. გასაგებია. ჯონი, რამდენად შეძლით ამ ფილმით
იმის ჩვენება თუ რას განიცდიდნენ, თქვენ როგორ ფიქრობთ, რას განიცდიდნენ პატიმრები? რამდენად მოახერხეთ აი ამ გადამღებმა ჯგუფმა, მონაწილეებმა, რამდენად მოახერხეთ ამის გადმოცემა და მაყურებლამდე მიტანა? ზუსტად გადმოცემა ხა იქ რას განიცდიდნენ პატიმრები, ამ ალბათ მართლა შეუძლებელი არის და ვერც შეძლებდა ამას ადამიანები, რომ ეყურებინათ, ეს აუტანელი არის. ფილმში მაქსიმალურად გათვალისწინებული არის ის, რომ თქვა ყოფილიყო ნაკლებად ისეთი შემაძრწმებელი საყურებელი, მაგრამ გადმოცემული არის ობიექტურად ის მოვლენები და ყველა ის ადამიანი, ვისაც გამოვლილი აქვს, ამას დაინახავს აუცილებლად, რომ აქ ზომიერად არის ნაჩვენები ის მოვლენები. უკვე მე სოციოქსენში წავიკითხე მაგალითად, რომ ბევრი ადამიანი, ვისაც გამოუცდია თავის თავზე იქაურობა, იძახის, რომ ბევრად უარესი იყო. სწორედ ეს მაინტერესებს. მე ძალიან ბევრი წამიკითხავს, წავიკითხე, ბევრი კომენტარი მოვისმინე ბოლო პერიოდში განსაკუთრებით და ძალიან ბევრი ადამიანი აღნიშნავს, რომ ისეთი სიმძაფრით არ არის გადმოცემული ამ ფილმში ის მოცემულობა, რაც ხდებოდა და ის ყველაფერი, რაც ხდებოდა თუნდაც საშელახსრულების სისტემაში იმ პერიოდში. თქვენ როგორ ფიქრობთ? მე ვიცი, რომ თქვენ მოსმენილი გადმოცემით, მე ყოველ შემთხვევაში ნანახი წაგიკითხავთ ის მონათხრობი, ყოფილი პატიმრების მონათხრობი, რასაც გადამღებ ჯგუფს უყვებოდნენ, იგივე პოლიტპატიმრები და ასე შემდეგ. არ არის ის სიმძაფრე გადმოცემული ამ ფილმში? მე თვითონ ვიჯერე. ბევრი რამ არის მოკლედ. ციხეში 9 თვე მარტო, დანის ციხეში და მაქიდან ვიცი ეს ყველაფერი და იმ სიმძაფრეს საკუთარი გამოცდილებით გითხარით მაშინ, არის თუ არა იმ სიმძაფრეთ გადმოცემული, რაც ხდებოდა? თულია ცოტა ღმერთ რო თქვა, ანუ იმდენად მძაფრია თუ არა ეს, ანუ ეს ინდივიდუალურად შეაფასებს ყველა ამას, რა თქმა უნდა. ჩემთვის მაგალითად სიმძაფრე ცოტა სხვა კუთხითაც იყო, მაგრამ ის ძალადობა, რაც ანუ რაც თქვა ფილმში ჩანს, ძირითადად ძალადობა, რომელსაც თქვა ჩადის სახელმწიფო გაურკვეველი მიზეზებით, არ ვიცი, ყველა მე ალბათ გამოიტანს თვითონ მაყურებელი ას რატო შადიოდნენ ამას. ზოგადად ხატრულ ფილმშიც უნდა იყოს შენარჩუნებული ეს ესთეტიკა და არ უნდა გადააჭარბო ბარიერს რაღაც დონეზე და ამიტომაც ხომ შეეცადნენ, რომ ზართული იყო ალბათ იმის მიღწევა, რაც რეალურად გამოდგა. თქვენ მოახერხეთ იმ ადამიანის კონკრეტული პირის ემოციების გადმოტანა და მიტანა მაყურებელს? როგორც თვითონ მითხრა, ძალიან კმაყოფილია ანუ ამით, მაგრამ თვითონაც ამბობს, რომ ბევრად უფრო მძიმე წნეხის ქვეშ მოყვა ეს ადამიანი. მე მაქსიმალურად შევეცადე, რომ ის რაღაც შედეგი დამედო, იმიტომ რომ ნუ აი ისევ, იმიტომ რომ პასუხისგებელი ვიყავი თუნდაც იმ ადამიანის მიმართ. ბატონებო, დრო ამოიწურა, ლუკათო შეიძლება ძალიან მოკლედ მითხარით, რას ნახავს შემდეგ? ბუნებრივია დეტალურად მოყოლას არ გთხოვთ, რას ნახავს შემდეგ სერიაში? დღეს იქნება გამეორებით ჩვენება პირველი სერიის, როგორც ვთქვით, GDS-ზე. დღეს იწყება GDS-ზე. და პარასკევს იქნება მეორე სერია, სადაც ბევრად უფრო მზაფდება. ეს იყო აი ბევრად მსუბუქი, ვიდრე ეხარა ეს პირველი ორი სერია. პირველი სერია, მეორე სერია ბევრად უფრო მძაფრია და ისეთი ძიმე საყურებელი, მაგრამ ამის შემდეგ უკვე ხდება ცოტა შემსუბუქება, იმიტომ რომ უკვე სხვა სიუჟეტზე გადადის, უკვე იქ პოლიტიკოსები ჩდებიან, დეტექტივის სიუჟეტი იწყება და ანუ ეს ფილმი არ არის მხოლოდ მწამებლებზე გადაღებული. აი უფრო კარგად შეულა თქოს. ჯანი. ანუ დანის ციხე იქნება ძალიან ეპიზოდურად შემდეგ სერიებში, სხვათაშორის სამ თუ სხვა კუთხითაც იქნება მოლოდინი ამ ფილმის მიმართ ძალიან კაი იქნება, იმიტომ რომ ეს არ არის ფილმი დანის ციხეზე. აქ არის ზოგადად ის ეპოქა აღწერილი, ასე ვთქვათ, ის 9 წლიანი პერიოდი, რაც ხდებოდა საქართველოში და ძალიან საინტერესო არის სხვათაშორის ბევრი ნაცნობ სახეს აღმოჩენს მაყურებელი. და ალბათ ნაცნობ სიტუაციასაც. ნაცნობ სიტუაციას. ძალიან დიდი მადლობა 20-30 შეკითხვებს ლუკა თარხანმოურავი და ჯონი ასტაშვილი პასუხობდნენ. ასეთი იყო 7 სექტემბრის 20-30 ყოველდღე 24 საათის განმავლობაში. რეპორტაჟების და დღის ყველა სიახლის ნახვის საშუალება გაქვთ საინფორმაციო სააგენტო 20-30-ის გვერდზე 20-30.news. მე მაკაცინცაძე ვარ, ხვალამდე გემშვიდობებით, დროებით.